მიენიჭება თუ არა კობი გუდაურის გზაზე არსებულ ტრავერტის ბუნების ძეგლის სტატუსი. ამ საკითხზე მსჯელობა ამტუთებში საქართველოს დაცული ტერიტორიების სააგენტოში მიმდინარეობს. ბუნების ძეგლების სტატუსის მინიჭების განსაზღვრელი სპეციალური კომისიის სხდომის შეკრება ტრავერტინის დაზიანების ფაქტმა გამოიწვია. შეხვედრა მიზნად საქართველოს ტერიტორიებზე არსებული ბუნებრივი და არაორგანული ბუნებების ძეგლებისათვის სტატუსის მინიჭების საკითხს განიხილავს. კომისიის შემადგენლობაში დაცული ტერიტორიების სააგენტოს წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და დამოუკიდებელი ექსპერტები შედიან. სხდომაზე იმძებსა სიაც განიხილება, რომლებიც ამ დროისთვის განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებენ. Ძეგლების სია უნდა დაადგინოს თვითონ კომისიამ, რომელიც ამაზე მუშაობდა, შერგება საკმაოდ ცნობილი ექსპერტებისგან. Am საკითხზე ისინი იმუშავებენ ამაზე, ისინი მოახდენენ იდენტიფიცირებას იმ ძეგლების, რომელიც პირველ რიგში საჭიროებენ დაცვას და შესაბამისად მოხდება მათთვის ბუნების ძეგლის სტატუსის მინიჭება, რომლის შემდეგაც მოხდება ამ ტერიტორიის დაცვა. Პირველეს ყოვლისა ეს არის თუსოს ხეობასთან დაკავშირებული პრობლემა, მოგეხსენებათ რომ 18 ნოემბრი დაზიანდა, იქან არის რამდენიმე მღვიმეზე საუბარი, არის ტყის კორომებზე საუბარი, არის კანიონებზე საუბარი, რომლებიც მაღალი ბიოლოგიური მრავალფეროვნებით გამოირჩევიან, ასე რომ კომისია გონი რომ ობიექტურ გადაწყვეტილებამდე მივა.